დღევანდელ ვიდეოში მე უნდა გავხსნა უამრავი მეგა ტროფი ბოქსები. ეს მეგა ტროფი ბოქსები მივიღეთ ახალი მასტერი ივენთის დამსახურებით, რომელიც კიდევ გრძელდება და მივაღწიეთ უკვე 150 მილიარდ მასტერის აღებას. აუცილებლად შეგახსენებთ, რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და არხი გამოიწეროთ. მოდი ავიდეთ 600 ლაიქზე და უკვე შევუდგეთ აი ამ openings. ხო, ასევე ერთ რამეს გირჩევთ, სანამ ეს ივენთი მიმდინარეობს, ძალიან ბევრ მასტერის ააგროვებთ და ვისაც არ ყავთ ბევრი ბრაულერი გახსნილი, მაგალითად მე კაზე ვერ გავხსენი, იმიტომ რომ ამ ბოლო ხანებში Brawl Stars აღარ ვთამაშობდი ხშირად. ახლა კი შემიძლია თავისუფლად გავხსნა, იმიტომ რომ ყველა ბრაულერს ავიყვან Silver 2-ზე და ამის მეშვეობით მექნება უამრავი კრედიტი. ეხლა კი დავივიწყოთ კაზე და გადავიდეთ opening-ზე, დავიწყოთ ჩვენი მთავარი აკაუნტით. Let's go! გავხსნათ და ვნახოთ რა მოვა. 12 კლიკი, 130 ბლინგი და იმედი მაქვს ბევრზე აციმციმებს და mythic skin-ი მაინც დავარდება და 80 ჯემიანი სკინი დავარდა. კაი, ხო, კიდე ერთხელ აციმციმე რა. ჯანდაბა. ხო, თავიდან სამწუხაროდ მეგონა რომ იქნებოდა აი სულ ბოლო ბოქსი, მაგრამ ბოლოს წინის წინა ბოქსია თურმე. გადმოვედი მეგობრებო ჩემს ერთ-ერთ მინი აკაუნტზე, ჰირამინიზე. დიახ, მე ვიყავი ჰირა და აქამდე გატყუებდით. და აქ სხვა ბოქსებიც მაქვს, მოდი გავხსნათ ესეც. ბი დავაგდე? რა თქმა უნდა, ბის სკინი. ო, ლეჯენდარი სტარდროპი მაჩუქა თამაშმა. Let's go! ფრენკის ულამაზესი სკინი დავაგდე, როგორც ხედავთ, ესეც 80 ჯემიანი. მოდი დავითვლი თუ ჯამში რამდენი ჯემის რაოდენობის სკინებს დავაგდებ ამ ვიდეოში და ბოლოში ვნახოთ. ხო, ასევე ბოლოს რო ნახავთ, დამიწერეთ კომენტარებში თქვენ თუ უფრო მეტი ჯემის რაოდენობის სკინები დააგდეთ. ამ აკაუნტზე ასევე მაქვს 10 სტარდროპი, რომელიც არ გამიხსნია და ესეც შევებეროთ, ძალიან ბევრი სტარდროპიც გვექნება, ეპიკი როგორც ხედავთ, მაგრამ ეს ბოლო ხანების სტარდროპები დანერფილისავით არის, ანუ აღარ ვარდება ბევრი ლეჯენდარი და მითიკ სტარდროპები, მაგრამ ქოინები, ტოქენ დაბლერები და ასეთი რაღაცეებიც არ არის ცუდი ნამდვილად. კარგი, ამ 10 სტარდროპიდან აბსოლუტურად არაფერი დავაგდე. გადავიდეთ უკვე ბოქსზე და აქ ხო, ამჯერად 13 კლიკი დამიგდო და იმედი მაქვს დამიგდებს 150 ჯემიან სკინს თქო და ეგრევე ააციმციმა და პლუს 80 ჯემიანი სკინიც ესეც, მაგრამ წესით კიდე უნდა ააციმციმოს და კიდე პლუს 80 ჯემიანი სკინი. ძალიან კარგია ეს ბოქსი ნამდვილად იღბლიანი გამოდგა, თან პლუს ეპიკ პინიც დავაგდეთ და ძალიან კარგი ბოქსი იყო. გადმოვედი მეგობრებო ჩემს კიდევ ერთ მინი აკაუნტზე, მივახსნათ აქაც სტარდროპები. ეს გასის სკინიც პლუს 29 ჯემი დაემატება მაინტერესებს უკვე რამდენზე ვარ ასული, მაგრამ მონტაჟში ნახავთ, აქ არ დამithვლია სამწუხაროდ. მოდი გავხსნათ ეს 10 სტარდროპიც, უკვე პირველივე ეპიკით ვიწყებთ, რაც მშვენიერია, იმედია აქედანაც რამე სკინებს ავიღებ. და სუპერ რეირი, რეირი, ხო, ისევ რეირი, მადლობა Brawl Stars, ისევ რეირი, მადლობა Brawl Stars, ისევ რეირი, მადლობა Brawl Stars, ეპიკი და არც არაფერი. კარგი, გადმოვიდეთ უკვე მეგა ტროფი ბოქსზე და გავხსნათ ისევ 12 კლიკი, იმედია რამე ეპიკ სკინს მაინც ვიხილავთ დღევანდელ ვიდეოში, თორე ჯერჯერობით არ გვიმართლებს და ეს სკინიც 80 ჯემი ღირს. და დანარჩენი ეპიკ პინები ისევ, რაც საკმაოდ კარგია. გადმოვედით მეგობრებო ჩემს Skyline Hardcore-ის აკაუნტზე და გავხსნათ აქ რაც მაქვს აგროვებული. ხო, რაღაცეები ამ აკაუნტზე თუ შეცვლილი დაგხვდათ წინა ჰარდქორის ვიდეოს მერე, მე მაპატიეთ ბოქსების გასახსნელად ვიყენებდი ამ აკაუნტს და რაღაც მისიების შესასრულებლად და ვნახოთ ამ სტარდროპებიდან პრინციპში არაფერი ამოვიდა სანამ ვლაპარაკობდი, აქ მითიკსაც მაჩუქებს როგორც ჩანს თამაში. არა, კაი, მოდი ეს ბოქსიც მივახსნათ და აქედან ნუ სულ რეარ სკინი ამოდის, ბრაულერები არ ამოდის, როგორც დავუმუღავ, იმიტომ რომ სულ ბრაულერები მგონია ხოლმე და სულ სკინები ამოდის. დავიწყოთ 10 სტარდროპით, იმედია აქ ამ აკაუნტზე სხვათა შორის ძალიან ბევრი ბრაულერი მაკლია და რამე ბრაულერიც გამიხარდება, იმიტომ რომ ჰარდქორის აკაუნტია და ეს აკაუნტი ოდესმე იდეაში უნდა გაქრეს, როცა ყველა ბრაულერი მომიკვდება. არც არაფერ ბრაულერს არ მიგდებს, როგორც ჩანს, ფეხებზე კიდია Brawl Stars, რომ ბევრი ბრაულერი მაკლია. და გადმოვედით უკვე მეგობრებო ჩვენს დღეისათვის ბოლო ბოქსზე და ვნახოთ რა სკინს დავაგდებთ. სპაიკის სკინებს ვაგროვებთ და იმედი მაქვს დამიგდებს. და მოქსის ულამაზესი სკინი დამიგდო, ნუ მგონი ამ ვიდეოში საუკეთესო სკინი ეს არის, რაც დამიგდო. გადმოვედით მეგობრებო ჩემს ბოლო აკაუნტზე და დავიწყოთ 10 სტარდროპით, როგორც ყოველთვის. Let's go, სუპერ რეარი და სტარდროპები დღევანდელ ვიდეოში მაგარს ნუ ყველაზე კარგი რაც დავაგდე ამ ვიდეოში სტარდროპებიდან ეპიკი იყო და მანდედანაც მე მგონი სულ power point-ები დავარდა. და გავხსნათ მეგობრებო ჩვენი დღეისათვის ბოლო ბოქსი. მივასპიდრანოთ და 10 მციმდა როგორც ყოველთვის და გთხოვ ეპიკ სკინი დამიგდე. ეს ვაფშე 30 ჯემიანია თუ არა, ეს მე მგონი ეპიკ სკინია. დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, ოცნებად შეასწავლეთ რომ დალაიქოთ ეს ვიდეო და არხი გამოიწეროთ, დამიწერეთ კომენტარებში თუ თქვენ ყველაზე კარგი რა დაგიგდოთ და შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. ნახვამდის.